Քարթուլի ոսնաբաս ստուդենտებს და სკოლის მოსწავლეებს კონტრაქტი თუ პირისპირდება ოლიგარქის პარტია 29 აპრილს რუსული კანონის მხარდამჭერ შეკრებას პარლამენტთან აანონსებს. სწორედ იმ დღეს, როდესაც იურიდიულ კომიტეტზე მეორე მოსმენით უნდა განიხილონ კანონპროექტი, რომელიც ქვეყნის ევროინტეგრაციისთვის დამაგრებელი შედეგების მომტანია. პარალელურად ცნობილი ხდება, რომ ირაკლი კობახიძე უნგრეთში ჩადის და მის მოკავშირე ვიქტორ ორბანს შეხვდება. გაგახსენებთ, რომ სწორედ უნგრეთში მიიღეს რამდენიმე წლის წინ აგენტების კანონი, თუმცა ევროპულმა სასამართლომ ის მალევე გააუქმა. ქეთინა დიბა ძე გვერდდება პირდაპირ ეთერში ქეთი გისმენთ. რუსული კანონის მოწინააღმდეგეთა მთავარი გზავნილი, არა რუსეთს კი, ევროპას ქართულმა უცნებამ ჩაანაცვლა საკუთარი გზავნილით, არა შავფულს კი გამჭვირვალობას და ამ დევიზით ის აანონსებს 29 აპრილს ორშაბათს პარლამენტის შენობასთან კონტრაქციას. ეს იქნება სავარაუდოდ ის დღე, როდესაც დაიწყება საკანონმდებლო ორგანოში საკომიტეტო ფორმატში მეორე მოსმენა ამ კანონპროექტის და იქნება პარალელურად აქცია ამ კანონპროექტის მოწინააღმდეგეების, თუმცა ქართულმა მოსმენამ გადაწყვიტა, რომ მას საკუთარი მომხრეები დაუპირისპიროს და კონტრაქციას გეგმავს 29 აპრილს. პირველი გამოხმაურებები ამასთან დაკავშირებით მოვისმინეთ ხელისუფლების პოლიტიკური ოპონენტების მხრიდან, რომლებიც დარწმუნებულები არიან, რომ გამიზნულად აკეთებს ამას სახელისუფლებო პარტია და ისინი პასუხისმგებლობას თითოეული მოქალაქის უსაფრთხოებაზე აკისრებენ, პირადად ბიძინა ივანიშვილს და ხელისუფლების წარმომადგენლებს. საინტერესოა ერთი დეტალი, რომ ქართულმა უცნობამ ამ საკითხთან კავშირებით ორი განცხადება გაავრცელა. პირველი განცხადების მიხედვით აქცია დაანონსდა 28 აპრილს კვირას, ანუ ბზობა დღეს და ქართულმა უცნობამ მოიწვია საქართველოს მოქალაქეები რუსთაველის გამზირზე ბზობის დღესასწაულის ერთად აღსანიშნავად, თუმცა მალევე ეს განცხადება გაქრა და ჩანაცვლდა ახლით, რომლის მიხედვითაც გავიგეთ, რომ შეიცვალა თარიღი და ორშაბათს 29 აპრილს დაგეგმა სახელისუფლებო პარტიამ მისი მხარდამჭერების და შესაბამისად რუსული კანონის მხარდამჭერების აქცია. 50000 საჯარო მოხალის მობილიზება შესაძლებელია. არა იმ ლოზუნგის ქვეშ, რითაც და იდეის ქვეშ, რომელთაც ახალგაზრდები გამოვიდნენ, ნენა, მამული და სარწმუნოება, არა. ბიძინა, სკამი და ფული. აი ეს არის მთავარი იდეა სამება ქართული ოცნების. 28-ში ბზობა რო არის, არც იცოდნენ და 29-ში გადაიტანეს. ხელისუფლება, რომელიც თავის თავს უტარებს აქციას და ატარებს მიტინგებს, ეს ხელისუფლება თითქოს ვერ არის ხელისუფლება. ისტორია იწერება ახლა და ისტორია 21 საუკუნე არქივი ყველაფერს ინახავს. ივანიშვილი ერთი და მეორე თითოეული ადამიანი, რომელიც მონაწილეობას იღებს, ვიმეორებ საქართველოს მოქალაქეების ერთმანეთთან დაპირისპირებაში თითოეული ამ ადამიანის პასუხისგებლობა ერთი ღერით მარო ჩამოვარდეს რომელიმე მოქალაქეს. ველოდებით ახლა განმარტებებს სახელისუფლებო პარტიის მხრიდან, აცნობიერებს თუ არა ქართული ოცნება იმას, რომ ორ აქციას რუსთაველის გამზირზე კანონპროექტის განხილვის პარალელურად შესაძლოა მოყვეს დაპირისპირება მოქალაქეებს შორის. ველოდებით ამასთან დაკავშირებით მათგან განმარტებებს და ასევე განმარტებას ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რატომ დაგეგმა სახელისუფლებო პარტიამ ეს აქცია იმ დღეს, როცა მან იცის, რომ რუსული კანონის განხილვის პარალელურად მისი მოწინააღმდეგეები პარლამენტის შენობასთან იკრიბებიან.